ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ფოჩი ნაციონალური მოძრაობის ოფის საღებავები ესროლეს. რადიო თეატრის საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ახალ ამბებს 12 საათზე თია შონია გაგაცნობთ. დღეს ფოთის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში მის უწევრებს ფასადები, კვარცხები და საღებავები დასრული დახვდათ ნაციონალების ოფისი ქალაქის ცენტრში აღმაშენებლის ქუჩაზე. მერის ადმინისტრაციული შენობის წინ მდებარეობს. ნაციონალები ამ ყველაფერში დანაშაულებენ ქართულ ოცნების წევრებს, მართველი გუნდის ადგილობრივი წარმომადგენლები კი კომენტარს მედიასთან არ აკეთებენ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ აუცილებლად ფაქტის რეაგირებისთვის ისინი სამართალდამცავებს მიმართავენ. სამართალდამცავებმა 194 აბი ექსტაზი ამოიღეს დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით 1998 წელს დაბადებული გორის რაიონში მცხოვრები ვახტანგ ეა დაკავებული სამართალდამცავებმა დაკავებული ავტომანქანის ჩხრეკისას 94 აბი ექსტაზი ამოიღეს, რომელიც შეიცავს 3.4 მეთილენ დიოქსიმე ტამეფეტამინს. ბრალდებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს, ამბობენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. თავარი პროკურორის პირველი მოადგილის ირაკლი შოთაძის მტკიცებით წამებასა და სექსობრივი დანაშაულის ჩადენაში დამნაშავე არცერთი პირი დღეს გარეთ არ არის. როგორც შოთაძემ უკრაინულ პორტალზე გავრცელებული კასრების ვიდეოკადრების კომენტირებისას ჟურნალისტებს უთხრა, აღნიშნულში დამნაშავე ყველა პირი გარდა მიმალვაში მყოფი მეგის ქარდავასა და კოხტა კოდუასი ყველა არის მსჯავრდებული. შოთაძე წამების ამსახველი ვიდეოკადრების ზუგდიდსა და თბილისში საჯარო ჩვენებების ფაქტებს გამოეხმარა და თქვა, რომ ეს არ უნდა ხდებოდეს. ჩემ პირადი მოსაზრება, რომ ამ კადრების საჯარო ჩვენება არ უნდა ხდებოდეს, მისი ხასიათიდან და ბუნებიდან გამომდინარე, ჩვენ გავარკვევით სიტუაციაში და რანაირად მოხდა ეს ყველაფერს გავარკვევით, აცხადებს პროკურორის მოადგილე. სამხრეთ ოსეთის პრეზიდენტ ლეონიდ თიბილოვს რუსეთთან შეერთების საკითხზე რეფერენდუმის ჩატარება სურს. ამის შესახებ მან დღეს ვლადიმერ პუტინის თანაშემწე ვლადისლავ სურკოვთან შეხვედრის შემდეგ თქვა. ამ ინფორმაციას აგენტო რეგნუმი ავრცელებს. როგორც მის პრეს სამსახურში ამბობენ, თიბილოვმა აღნიშნა, რომ რუსეთთან გაერთიანება უცი ხალხის დიდი ხნის ოცნება, დღეს ასეთი პოლიტიკური რეალობაა, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისტორიული არჩევანი, შეუერთდეთ მოძმე რუსეთს, რათა საუკუნეების განმავლობაში ჩვენი ერის უსაფრთხოება და კეთილდღეობა უზრუნველყოთ, აღნიშნავს თიბილოვი. ნატომ ხმელთაშუა ზღვაში აწლეულის მანძილზე ყველაზე მასშტაბური წვრთნა დაიწყო. ეს უშუალოდ არის დაკავშირებული ბალტიის ზღვასა და სირიის ტერიტორიაზე რუსეთის გაზრდილ სამხედრო აქტივობებთან. წვრთნები საზეიმოდ იტალიაში ტრაპანის ავიაბაზაზე გაიხსნა. სამხედრო სწავლება 5 კვირას გაგრძელდება და მასში 3600 სამხედრო ხომალდები და ვერტმფრენები იქნებიან ჩართულები. საკონგრესო ჰუმანიტარული ფონდის სოკო და მისი დამფუძნებელი სანდრა ელისაბედ რულოვსი დღეს საკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში აწყობს თბილისში დებიზარანდიების სახელობის სასტიპენდიო პროექტის პრეზენტაციას და რა თქმა უნდა შერჩეული იქნებიან სტუდენტები სამეგრელოდან, ხობის რაიონიდან და ეს სტუდენტები ყოველ თვე მიიღებენ 150 ლარს. ახალი ამბები 12 საათზე რადიო თეატრის პირდაპირ ეთერში მე თია შონიამ გაგაცანი დროებით.